ახალი შესაძლებლობები ფერმერებისა და სოფლის მეურნეობის პროდუქტების მწარმოებელთათვის. დიალოგი ექსპერტებთან, მეწარმეებთან, ხელისუფლებასთან. რა სტანდარტებია ევროპულ ბაზარზე და როგორ გავხადოთ ქართული პროდუქტი კონკურენტულ არეალში? ვიმსჯელოთ ერთად რადიო ათინათის გადაცემაში ევროპერსპექტივა. ყოველთვის ბოლო ხუთშაბათს 16 საათსა და 16 წუთზე. გადაცემა მომზადებულია პროექტის სურსათისა და სოფლის მეურნეობის დარგში მცირე და საშუალო საწარმოების მხარდამჭერი ინიციატივა ფარგლებში. გადაცემა მომზადებულია პროექტის სურსათისა და სოფლის მეურნეობის დარგში მცირე და საშუალო ბიზნესის საწარმოების მხარდამჭერი ინიციატივის ფარგლებში, რომელსაც ახორციელებს ორგანიზაციათა კოალიცია. საქართველოს ფერმერთა ასოციაცია, ეკონომიკის საერთაშორისო სკოლა, სამოქალაქო განვითარების სააგენტო, ექსპორტის განვითარების ასოციაცია და რადიო ათინათი. პროექტი დაფინანსებულია ევროკავშირის მიერ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი კი არის დაფის გადამამუშავებელი საწარმოს გეოპრიპრავას ხელმძღვანელი ისაკ წოლეისკი. მოგესალმებით, ბატონ ისაკ, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყოთ თქვენი საქმიანობით. რამდენი ხანია, რაც დაფის გადამამუშავებელი საწარმო მუშაობს და როგორ გადაწყვიტეთ ამ საქმიანობის დაწყება? მოგესალმებით, პასუხობ პრობლემა. ჩვენი კომპანია შეწეს გეოპრიპრავა და ფუძნებული დაარსებული 2007 წელს. საქმიანობას შევიდა კიდე ერთად 2010 წლიდან. ეს 2010 წელს დაიწყოთ განხორციელება პირველი ექსპორტის. ეს მოახალდათ პირველი ისეთი საწესი ეტაპი იყო ექსპორტის, ხოლო რუსეთის ფედერაციაში გაქონდა. ამის შემდგომ კომპანია გადადგა ის ნაბიჯები, რომელიც იყო დაფუძნებული ხარისხის ამავლებაზე. მიმოვა გავერით ექსპორტზე უფრო უკრაინის ბაზარზე, ბელორუსიის ბაზარზე. ახლა პოლონეთი ძალიან აქტიურად თანამშრომლობს ევროპულ ბაზრებზე. ეს პოლონეთი ჯერჯერობით ახლა მოლაპარაკება იყავს ავსტრიის კომპანიასთან. ახალთაბა როგორ დავიცათ იმ ტექნიკურ მონაცემებს, რაც შეესაბამება მოთხოვნილებას, მაგათ მოთხოვნილებას. კი ბატონო, თქვენ თქვით, რომ სხვადასხვა პერიოდში ან სხვადასხვა ქვეყნებთან დაიწყეთ ექსპორტი. ამის ეს შეგიძლიათ რომ მოგვიყვეთ, როგორ განვითარდა, თქვა რა იყო ეს კონკრეტული ნაბიჯები, რომელიც გადადგა თქვენმა კომპანიამ? თავიდან როგორ წესი დარეგია, რომ დავიწყოთ, გამოცდილება არ ქონდა შესაბამისი ამ პროდუქციის წარმოების, არ გაგვაჩნდა საწარმო ვიჯარი, ქონდა რაღაც გადამამუშავებელი საწარმო. შემდგომში მოხდა გაფართოება კომპანიის, შევიძინეთ საწარმო ფართი, მისი გადაიარაღება მოახდინეთ. 2015 წლიდან დაიწყეთ დანადგარების შეძენა იმპორტული უშუალოდ თურქული კომპანიებისგან, რომელიც მაქსიმალურად ხელს გვიწყობს, რომ გადავამუშავოთ პროდუქცია მაქსიმალურად მაღალ დონემდე. თუმცა კიდევ რომ მივაღწიოთ იმ მაქსიმუმს, რომელსაც ევროპის ბაზარი გარნახობს და დავაკმაყოფილოთ მაგათი მოთხოვნილება, არის კიდე უახლესი თანამედროვე დანადგარები, რომელიც არის ლაზერ დამხარისხებელი პროდუქციის, რომელიც პროდუქციას ასუფთავებს მაქსიმალურად იმ დეფექტებისგან, რომელიც აღარ უნდა ახლდეს ამ პროდუქციას შემდგომ ევროპის ბაზრისთვის ექსპორტისთვის. რა შეეხება თვითონ წაპროდუქციის წარმოებას, მოგახსენებათ პოსაბჭოთა კავშირის ქვეყნების დროს, კომუნისტური წყობის დროს, მას შემდგომ არ იყო ასე ძალიან ჩაღრმავებული ხარისხის მიხედვით, ხარისხის კუთხით ამ პროდუქციის მიმართ, მხოლოდ ყოფილიყო დაფნა და სახელება და მიდიოდა ექსპორტზე. თუმცა თანამედროვე ბიზნეს საბაზრო ეკონომიკამ უკვე დაიწყო მოთხოვნილება ამ პროდუქციაზეც, ჩამოყალიბდა რამოდენიმე, თითქმის შეიძლება ვთქვათ, რომ ასე შვიდი ხარისხი არის. ჩამოყალიბდა საშუალოში გამშრალი პროდუქცია, ბუნებრივად გამშრალი პროდუქციის ხარისხი. და იქიდან გამომდინარე, ჩვენ როგორც წესი დარიგი ვეწეოდით ამ მოთხოვნილებას და იქიდან გამომდინარე დავიმკვიდროთ ადგილი ჩვენს ბაზარზე და ვართ ჯერჯერობით წარმატებული კომპანია.
მე ვიცი რომ თქვენ იბარებთ დაფნას, რამდენად არის თქვათ მოთხოვნადი და ასე მაინტერესებს ფასები როგორია ადგილობრივ ბაზარზე, ნედლი დაფნის, გამომშრალი დაფნის და ასე შემდეგ. დაფნის ფოთლოზე მოთხოვნილება ძალიან საკმაოდ მაღალი არის, უბრალოდ იცით როგორი მომენტი არის, აი მოთხოვნილება კი მაღალია, მაგრამ მაღაზი უფრო მაღალია, მაგ სტანდარტების მოთხოვნილება რა. თუ ჩვენ დავაკმაყოფილოთ მაგ სტანდარტებს, რასაც მსოფლიო ბაზარი განახობს, ქართულ დაფნას აქვს უდიდესი პერსპექტივა. ძირითადი პირველი ადგილი, ვინც განახობს მის პირობებს ამ ბიზნესში, არის თურქეთის რესპუბლიკა. მან დიდი წლები აქვს ჩამოყალიბდა ისეთი ძლიერი კომპანიები, როგორც არის კუტაშ დარენ, ურუმ დარენ, დეფნეს ბაეს, ტიმტას და კიდე სხვა მრავალი შემიძლია ჩამომთვალოთ, თვითონ პირადად ვარ ნამყოფმა კომპანიებში. პრინციპში ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ საქართველოშიც ჩამოყალიბდებოდეს მაგნაირი კომპანიები. რაც შეეხება მოთხოვნილებას, მოთხოვნილება ძალიან მაღალი არის უბრალოდ ხარისხოვან პროდუქციაზე და პროდუქციის ხარისხი დამოკიდებულია რამოდენიმე ეტაპზე. ეგ თვითონ ნედლეულის ხარისხიანობაზე, მეორე საწარმოს წარმოების კულტურაზე, მესამე თვითონ გადამუშავების კულტურაზე და მანქანა დანადგარებზე და გამართულ მენეჯმენტზე რა. რაც ეს ყველა ის წერტილი და ზვენო არის, რომლის ჯამი შეჯამება, სწორად გამართული ბიზნესი, გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მივაღწიოთ მაქსიმალურ ხარისხს და დავაკმაყოფილოთ ჩვენი პარტნიორები. რაც შეხება ფასებს, ნედლი დაფნის ფასი დღესდღეობით ეხლა დაიწყეთ სეზონი, სულ ერთი ორი დღე არის აქტიური სეზონი, დაიწყება ორ კვირაში დაახლოებით 15 სექტემბრიდან. ნედლი დაფნაზე ფასი არის დღესდღეობით 50 თეთრი, თუმცა ჩვენი კომპანია ვარაუდობს ნედლი ფასის გაზრდას დაახლოებით 70 თეთრამდე. ეგ არის უკვე თითქმის 40%-ის ზრდა მოხდება ნედლეულის. თუმცა ამასთან დაკავშირებით ნედლეულის ფასის ზრდასთან ერთად მოხდება ხარისხის მოთხოვნილებაც. არ უნდა ახლდეს ლაქიანი ფოთლები, მრავალწერტილოვანი ფოთლები, თვითონ უნდა იყოს ნედლეული დამუშავებული, როგორც საწარმო სტანდარტებში ესაა ამის მიხედვით. რაც შეეხება ხმელი ფოთლის ფას, დღესდღეობით 3 ლარი არის, თუმცა ტენდენცია მიდის იქითკენ, რომ თვითონ გადამუშავების პროცესი ალბათ უფრო გაიწევა საშრობში ნედლად გადამუშავების პროცესი, იმიტომ რომ ნედლად გადამუშავებული პროდუქცია უფრო მეტ ხარისხოვანია, ვიდრე ბუნებრივად გამშრალი ფერმერების მიერ მოყვანილი პროდუქცია. იცით რა მაინტერესებს, აი ამ აზიური ფაროსანას მიერ მიყენებული ზარალის ფონდზე, რომელიც განსაკუთრებით ვიცით, რომ განსაკუთრებით ხილს მიადგა. დაფნის შემთხვევაში როგორ არის შეუშალა? იცით როგორი მომენტი არის დაფნა, მაინც თვითონ ფოთლოვანია, მაგას არ ახასიათებს როგორც ასეთი ნაყოფი, ხო? კი, რა თქმა უნდა, ფოთლოსაც აფუჭებს, აი რაც წერტილოვანი ავანტყოფები უჩდება, რაღაცა ნაწილი ფაროსანის მიერ მიყენებულიც არის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ არსებობს ისეთი ნაყოფიერი პროდუქცია, რომელიც ფაროსანამ ხელი არ შეუშალა და მათ შორის დაფნასაც ხელი არ შეუშალოს. თუმცა ერთადერთი პლუსი დაფნას ეგა აქვს, რომ როცა ის შემოდგომა მოდის, როცა დაფნის მოსავლის ჭრა იწყება და ჩაბარება, ამ პერიოდში ფაროსანა როგორც წესი მოგხსენება იმალებიან უფრო თბილ ადგილებში და გარეთ ვეღარ იმაშობენ, ვეღარ აფუჭებენ თვითონ ფოთლს. დიახ, მადლობა ბატონო ისაკ. ახლა მე მინდა რომ სვენელებს შევახსენო ჩვენი ტელეფონის ნომერი. თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ და პირდაპირ ეთერში დაუსვათ კითხვა ჩვენ სტუმრებს. 22 105 და 9 არის ჩვენი ტელეფონის ნომერი. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, რომ გადაცემის მსვლელობის დროს დაინტერესებულმა მაყურებლებმა და სვენელებმა შეგიძლიათ დაგვირეკოთ და პირდაპირ ეთერში დაგუსვათ თქვენთვის საინტერესო კითხვა. ბატონო ისაკ, განვაგრძოთ საუბარი. რახან საუბრობთ, მოდით ლოგიკურად განვაგრძოთ დაფნის მოვლის შესახებ. აი რა შეგიძლიათ თქვით, როგორ უნდა მოვუაროთ დაფნას დაინტერესებულმა პირებს, რა შეგიძლიათ უთხრათ, თულია თუ არა, რამდენად თქვით მომგებიანია შემდეგ უკვე ამ მოვლის შემდეგ მისი წარმოება და ასე შემდეგ. რაც შეეხება მოვლა შენახვას, პროდუქციის და მოგება ზარალს, რა თქმა უნდა, პროდუქციას რაც უფრო მაქსიმალურად ვულით, მით უფრო მეტი მომგებიანია შემდგომში მისი რეალიზება და მაგ პროდუქციის ჩაბარების შემთხვევაში მისაღები თანხის
გაუმჯობესება. მოგეხსენებათ, რაც უფრო მეტი ხარისხის ხარისხზე წავა მოთხოვნილება ხო, მით უფრო მეტი ჩვენ როგორც მეწარმეები ვიქნებით პასუხისმგებელი, რომ რაღაც თვითონ მოსახლეობას დაურიგოთ ის ინფორმაცია, როგორ უნდა მოუაროთ, რომ უფრო მეტ ხარისხოვანი პროდუქცია მიიღოთ. აი თუ პირობითად მაგალითს მოვიყვანთ დღესდღეობით, ხო, ხარისხოვანი ნედლეული, ხარისხიანი ნედლეული დაფნის სახით, რომელსაც ექნება ნაკლებად დაავადებები, ლაქა და კიდე სხვა ასე შემდგომ სხვა დაავადებები, პირობითად გეოვნებით, აგერ ჩვეულებრივი დაფნის ნედლი ტოტებით დაფნის ჩავარების ფასი იქნება დაახლოებით პირობითად ვამბობთ 50 თეთრი, ხარისხოვანი პროდუქციის ჩაბარების ფასი იქნება 70 თეთრი, ხო? თუ პროცენტულ მაჩვენებელში გადავივიან გარეშე, ხო, დაახლოებით 40%-ზე უფრო მეტად ვაბარებთ ჩვენ ხარისხიან პროდუქციას. თუმცა მისი მოვლა შენახვა პატრონობა არ დაждდება მაქსიმუმ 10%-ზე მეტი საერთო ღირებულებს. მეორე მომენტი და ყველაზე მთავარი ისიც არის და შეიძლება მოხდეს, რომ აი უხარისხო ნედლეულზე უხარისხო პროდუქცია საერთოდ შეწყდეს მოთხოვნილება, ხო? აქედან გამომდინარე ეს იქნება ძალიან დიდი დარტყმა ჩვენს ფერმერებს და ჩვენ მოსახლეობის მიმართ, რომ არც ერთი საწარმო არ ჩაიბარებს დაავადებულ უხარისხო ნედლეულის პროდუქციას. აქედან გამომდინარე ეს უნდა ჩამოგვიყალიბდეს როგორც საწარმო კულტურა, უნდა მოუაროთ ამ დაფნას, არა აქ შოუ დაფნა იქნება, თხილი იქნება, ხო? ხო და მივიღოთ მაქსიმალური სარგებელი იმ ჩაბარებული პროდუქციისგან, ასე რომ ჩაბარებასაც ვაპირებთ. კონკრეტულ დაავადებებზე მოგვიანებით განაგრძოთ საუბარი, მეტყობა რომ ეხლა მსმენელი გველოდება, თქვენ შეგიძლიათ ეს კურსის მსმენი გაიკეთოთ, ბატონო ისა ვერდით რომ არის. და იარა, უკაცრავად მე გეტყვით თქვენს შინარს, გისმენთ, მსმენელია ჩვენთან პირდაპირ ეთერში. ალო. დიახ, გამარჯობათ. გამარჯობათ. მარტო მაგ შეკითხვა. აბა ეს ეთერზეთი ანუ ზეთი წარმოება თუ ხდება ჩვენ და რამ თუ იცით რომ არის რამდენი შეიძლება გაზიადებული იყოს 15000 ევრო ზედა 1 ლიტრი ეთერზეთი და ჩვენ თან თუ ხდება ამ წარმოება და როგორც ფერმერი მაგალითად თუ აწარმოებს თქვა დაფას და მე ეთერზეთი მინდა ამის რეალიზაცია და ამაში თუ არის რამე თქვა დახმარება ამ ხელს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა შეკითხვისთვის. ჩვენს მსმენელს აინტერესებს ბატონო, ისა ეთერზეთის წარმოება თუ ხდება და როგორც ფერმერს თქვა თუ შეუძლია რომ ამაში მიიღოს გარკვეული დახმარება. რაც შეეხება ეთერზეთების წარმოება ჩემო ძირფასო მოყურებელო, დაფნის ფოთლის, აი სამუშაო ფოთლის მიერ ეთერზეთის წარმოება არის წამგებიანი. ეთერზეთის წარმოება ხდება მხოლოდ აი იმ საწარმოების მიმართ, რომელსაც გააჩნიათ საწარმო პროცესში არსებული ნარჩენის შედეგად რა. იმიტომ რომ მოგახსენებთ, ეთერზეთის სარეალიზაციო ფასი არის დაახლოებით 1 კილოგრამის 80 დოლარი. და 1 ტონა დაფნის ნედლეულისგან, დაფნის ფოთლისგან გამოდის სულ 10-დან 12 კილოგრამამდე ეთერზეთი. თუ ჩვენ პირდაპირ მოვუდგებით ამ საკითხს, ხო, ეთერზეთის წარმოება თვითონ პროდუქციისგან ეგ არის წამგებიანი რა. ეთერზეთის წარმოება ხდება მხოლოდ აი საწარმოს, როდესაც გააჩნია დამდროული ფოთლის სახით ნარჩენი, აი სამფოთოლას ქვია, აი ტოტი, რომელსაც სამფოთოლი არის, აი ნარჩენი არის. ეთერზეთის წარმოება არის მხოლოდ გამიზნული აი დაფნის ფოთლის ნარჩენის. პირდაპირ ეთერზეთის წარმოება წამგებიანი. ასევე ჩვენ მომსმენელმა დაგვისვა ესეთი კითხვა, რომ 15000 ლიტრი მიიღება ეთერზეთი, რამდენი 15000 ლიტრი არა, დოლარი უფრო სწორად, დოლარი ღირდა 1 ლიტრი ესეთი? კი ბატონო, დღესდღეობით არის ეს, დღესდღეობით 80 დოლარია, 80 დოლარია 1 ლიტრი საექსპორტო ფასი. კარგი, კი ბატონო, მადლობა. ბატონო ისა, ახლა ჩვენ რეკლამაზე გავალთ რადიო თეატრის ეთერში და რამდენიმე წუთში დაბრუნდებით. Реклама. Супта ფილიშ ნაწილი და გემოა რეცხენი არტო. მუშო გოგო შვასი საფა ჰეპი დერეჩკინო სარგო. გოგო ჯგირო ორდენი შურდობური გეხარენი. ოშუმალო შვას რემკინ ჯახში რას გეშვიები დე.
ბუნებრივი შემადგენლობის ნატურალური გემრიელი და სასარგებლო წვენი Happy Day. კონდიციონერი 499 ლარიდან. გორგია ყველაზე იაფი ჰიპერმარკეტი. ბერმუხა, ახალი პაბის უბრიდის ცენტრში. ქართული, ევროპული და აზიური კერძები. ცოცხალი ლუდის დიდი არჩევანი. სპეციალური ლანჩ მენიუ, მხოლოდ 5 ლარად. უგემრიელესი დესერტები, არომატული და სურნელოვანი ყავა. ბერმუხა, შეარჩიეს სასურველი კერძი. განიტვირთე მეგობრებთან და საყვარელ ადამიანებთან ერთად. უგულშემატკივრე ფეხბურთს დიდ ეკრანზე. გაატარე დრო აზარტული ემოციით. პაბი ბერმუხა, ზუგდიდი, ზვიად გამსახურდიას ნომერი 43, გუბერნიის მიმდებარე ტერიტორია. ჯანმრთელობისთვის ნაბეღლავი ჯობია. რეკლამისთვის დარეკეთ 25159. გადაცემა ევროპერსპექტივა. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში რადიო ათენის ეთერში თქვენსმეთ გადაცემა ევროპერსპექტივას შეგახსენებთ რომ შეგიძლიათ ვიყუროთ რადიო ათენის Facebook გვერდზეც. გადაცემა კი მომზადებულია პროექტის სურსათისა და სოფლის მეურნეობის დარგში მცირე და საშუალო ბიზნესის საწარმოების მხარდაჭერი ინიციატივის ფარგლებში. ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი კი არის დაფნის გადამამუშავებელი საწარმოს გეოპრიპრავას ხელმძღვანელი ისაკ წოლისკელი. საუბრობთ დაფნაზე, მის გადამუშავებაზე, სამომავლო გეგმებზე. ჩვენ რეკლამამდე საუბრობდით კონკრეტულ დაავადებებზე, რომელიც შეიძლება რომ ჰქონდეს დაფნას. აი რა დაავადებებზეა საუბარი და როგორ შეიძლება რომ ებრძოლოთ ამ დაავადებებს? ძირითადი დაავადება, რაც დაფნის ფატალს ახასიათებს, ეს არის წერტილოვანი დაავადებები. მოგესალმებათ, ძალიან ისე კომპეტენტური არ ვიქნები ამ საკითხში, იმიტომ რომ თვითონ პროფესიით არ გახლავართ აგრონომი. ყველაზე დიდი პრობლემა, რაც არის დაფნის ექსპორტის შემთხვევაში და რასაც ყველაზე დიდი ყურადღება ექცევა, ეგ არის წერტილოვანი დაავადებები, წერტილების სახით, რაც არის დაფნის უკანა მხარეს, რომელსაც იწვევს ეგრეთ წოდებული არის წერები კიპას ეძახიან კიდე ჩვენ სამეგრელოში. რაც უნდა შეიწამლოს აგრონომი წამლობებით, ამაში უფრო კომპეტენტურ პასუხს ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს ფერმერებს გასცემენ აგროსალხში, ფერმერთა სახლში სამეგრელო. რამდენად ძვირი ჯდება თქვა? არც ისე ძვირი, არც ისე ძვირი ჯდება მოვლა მაგნედლეულის, ну დაახლოებით ალბათ მაქსიმუმ საერთო ღირებულების მოსავლის ალბათ 1-10% თუ შეადგენენ მაგ წამლების ღირებულებმა. თუმცა, როგორც მოგახსენეთ, ამის წინათ ხარისხოვანი პროდუქცია შეგვიძლია ჩავაპაროთ 30-40-50% უფრო ძვირად, ვიდრე უხარისხო პროდუქცია. თუმცა, დღეს ის პრობლემაც შეიძლება ახლო მომავალში უხარისხო პროდუქციის არ დარჩაება, რომ საერთოდ თქმა საწარმოო უხარისხო პროდუქციის რეალიზება ძალიან ყოველთ წელიწად რთულდება და რთულდება. რაც შეეხება თქვენს სამომავლო გეგმას, თქვენ საუბრობდით ექსპორტზე და საუბრობდით ასევე ევროკავშირის რამდენიმე ქვეყანა დაასახელეთ. თუ აპირებთ კიდევ ევროკავშირის სხვა ქვეყნებში როდიდან და აი როგორ არის ეს გზები, რითაც გაყვათ თქვენ ევროკავშირის ბაზარზე? ნუ მოგეხსენებათ, ყველაზე ძირითადი მაინც მომენტი არის, რომ პროდუქტი ევროპის ბაზარზე, ეგ არის შევისწავლოთ მაქსიმალურად ხარისხიანი პროდუქციის წარმოება. შევქნათ იმ დონის საწარმოები, რაც დააკმაყოფილოს ევრო სტანდარტებს, რაც შეეხება, რა თქმა უნდა. უნდა გადავაიარაღოთ არსებული საწარმო ახალ თანამედროვე კანადა ანგარებით, თუმცა ეგ ძალიან ისე დიდთანხებთან არის დაკავშირებული. ყველაზე მთავარი კიდე უნდა ჩამოყალიბდეს ის კულტურა წარმოების, რომელიც უნდა დაინერგოს ჩვენ საწარმოებში ხარისხის მიხედვით.
უნდა იქნეს ლაბორატორიული შემოწმება მიღებული ნედლეული არუნდა ჩაიბაროს არუნდა მიიღოს საწარმო უხარისხო ნედლეული მოსახლეობას გაუძიოთ უნდა პროპაგანდა რო შეიწამოს და დავარწმუნოთ იმაში რომ ამის მოვლა პატრონობის შედეგად უფრო მეტ შემოსავალს მიიღებენ თვითონ საწარმო უნდა გადაიარაღდეს ახალი თანამედროვე მანქანა დანადგარებით და აქედან გამომდინარე ამ ყველა ცეპის ზვენის აწყობის შემთხვევაში ჩაულებრივად სტანდარტულად შეგვიძლია დავიდეთ ევროპის ბაზარზე. გვაქვს ჩამოლაპარაკება ევროპის რამოდენიმე კომპანიასთან. აი დღესაც მზად არიან შეგვიკეთონ გავითასონ შეკვეთა, მაგრამ ჩვენ თვითონ ჩვენი კომპანია ჯერ ვიგავებთ თავს იქიდან მომდინარე, რომ არ ვარ დარწმუნებული, რომ შევძლებთ მაგ ხარისხის პროდუქციის წარმოებას. ერთი მომენტი არის ნიმუშის გაკეთება, მეორე მომენტი არის როცა მაგ ნიმუშს მაგ ხარისხს ანიჭებ უკვე სამუშაო პროცესებს და რაოდენობას. აი ზოგადად როგორ შეაფასებდით ქართული დაფნის პერსპექტივას ევროპის ბაზარზე? რა თქვა შეიძლება რამე უპირატესობა ქონდეს ქართულ დაფნას? მოგახსენებათ ქართულ დაფნა თვითონ აი როგორ რაც თურქეთში არის დაფნა ჩვენთანაც დაფნა ეგ არის ერთი ჯიშის დაფნა. თუმცა ჩვენს დაფნას ახასიათებს უფრო მეტი ეთერზეთიანობა. დაფნის ფოტოში რაც უფრო მეტია ეთერზეთის მაჩვენებელი, მით უფრო მეტი ხარისხოვანი არის. ეგ პირველი რაც ბიოლოგიურ თვისებებს შეეხება. მეორე მომენტი არის, როცა მაგას ჩვენ საშრობში ვაშრობთ, ფერი გამოდის ძალიან ისეთი ხასხასანი წვანე, რაც არის ვიზუალური მაჩვენებელი, რაც მოწონთ მაგალითად ჩვენი ექსპორტის შემთხვევაში ევრო ბაზარებზე. ყველა ჩვენმა პარტნიორებმა რაც ყურადღება გაამახვილეს, ეს იყო ფერი რა. ჩვენი ფერი უკეთესი არის დაფნის ვიზუალური მხარე და თვითონ ბიოლოგიური შემადგენელი ნაწილი, ვიდრე თურქული დაფნა. პერსპექტივა რა თქმა უნდა ძალიან დიდი აქვს ჩვენს პროდუქციას. თვითონ როგორც მეწარმე ისე ურჩევდი ნებისმიერ ფერმერს, რომ დაფნის ფოთლის კულტივირება მოახდინონ. დღესდღეობით საქართველოს აქვს 4500 ტონის ექსპორტი დაფნის ფოთლის საერთაშორისო ბაზარზე, თუმცა ლიმიტირებული არ არის, ჩვენ შეგვიძლია დაახლოებით გავზადოთ ჩვენი ექსპორტი 10000 ტონისაც არის მაგის შესაძლებლობები. კი ბატონო, აი აქედან გამომდინარე ბოლო კითხვაზეც დაგისმა, საქართველოში როგორ ხედავთ აი დაფნის წარმოების და დაფნის წარმოების ბიზნესის მომავალს და ფეხი ყანაში. იქით როგორი მომენტი არის, რასაც დღესდღეობით ვაკვირდებით, ხო, ექსპორტი თუ შევადარებთ ექსპორტის ექსპორტის რაოდენობას, ხო, 5 წელს უკან უფრო ნაკლები იყო ექსპორტი, ძალს უფრო მეტია ექსპორტი, ხო. თვითონ მოსახლეობამაც დაიწყო კულტივირება, იმიტომ რომ ისედაც ისე ძალიან იოლად მოსავლელი კულტურა არის, თანხობრივად გადაყვანით 1 ჰექტარ მიწაზე თუ გადავიყვანთ და ეკონომიკური თვალსაზრისით თუ მიხედავთ, შეხედავთ, ძალიან მომგებიანი არის. რაც შეეხება თვითონ საწარმოებს და ექსპორტის განვითარებას, ისეთი მომენტი არის, აი თუ არ გავაკეთებთ იმას, რასაც ჩვენ ევროკავშირიდან ისე ბაზრები გთხოვს, ჩვენ ფაქტურად ჩავალდობ სკრულში რა. აქედან გამომდინარე, ყველანი ვალდებულები ვართ და ვაკეთებთ, შეიძლება ჩამოთვალოთ რამოდენიმე კომპანიის, ვახორციელებთ მანქანათა ანგარების შეძენას, საწარმოების გადაიარაღებას, ვიზუალური მხარის მინიჭებას. ანუ მუშაობთ იმის შემოვიდეს რა თქმა უნდა. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ესტომროპის საწარმოებას გისურვებთ. ჩვენი მანერი გადაცემის სტომარი იყო დაფნის გადამამუშავებელი საწარმოს გეოპრიპრავას ხალხანელი საგზოლისკელი ჩვენი რადიო ათენის ეთერში უსმენთ გადაცემა ევრო პერსპექტივას, რომელიც მომზადებულია პროექტის სურსათისა და სოფლის მეურნეობის დარგში მცირე და საშუალო ბიზნესის საწარმოების მხარდამჭერი ინიციატივის ფარგლებში, რომელსაც ახორციელებს ორგანიზაციათა კოალიცია საქართველოს ფერმერთა ასოციაცია, ეკონომიკის საერთაშორისო სკოლა, სამოქალაქო განვითარების სააგენტო, ექსპორტის განვითარების ასოციაცია და რადიო ათინათი. პროექტი კი დაფინანსებულია ევროკავშირის მიერ. მე საალობე ფაცაცია ვარ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ახალი შესაძლებლობები ფერმერებისა და სოფლის მეურნეობის პროდუქტების მწარმოებელთათვის. დიალოგი ექსპერტებთან, მეწარმეებთან, ხელისუფლებასთან. რა სტანდარტებია ევროპულ ბაზარზე და როგორ გავხადოთ ქართული პროდუქტი კონკურენტულ არეალში? ვიმსჯელოთ ერთად რადიო ათინათის გადაცემაში ევრო პერსპექტივა. ყოველთვის ბოლო ხუთშაბათს 16 საათსა და 16 წუთზე. რეკლამა.